მოგესალმებით. ეს ახალი გადაცემა პარფიუმია ეთჰოკზე. მე მისი წამყვანი ნიკოლას ქანთარია ვარ. კვირაში ერთხელ გაგაცნობთ მსოფლიო ბრენდების მიერ წარმოებულ პარფიუმს და მოგიყვებით. თუ სად, როდის და როგორ შეიქმნა ესა თუ ის სურნელი. პირველ გადაცემას გავხსნი სიმბოლურად. სიმბოლურად იმიტომ, რომ მინდა წარმოგიდგინოთ ნომერ პირველი პარფიუმი საქართველოში. ეს პარფიუმია ნიკოლასი. ჩემს მიერ შექმნილი სუნამო, რომელიც ჩემი ბრენდის სახელს ატარებს. ბრენდი ნიკოლასი უკვე 11 წელია ბაზარზეა და პირველი პარფიუმი ამ წლის აგვისტოში ჩაიშვა. იუნისექსი სუნამო როგორც მამაკაცებისთვის ასევე ქალბატონებისთვის შეიქმნა. მას გააჩნია უნივერსალური სურნელება, რომელიც თანაბრად უხდება და ამკობს ისევე როგორც მამაკაც, ასევე ქალს. ამ სუნამოს ხასიათი და სიძლიერე სწორედ მის ბალანსშია. შესაბამისად, ამ ბალანსის დაჭერა განაპირობებს თავდაჭერებულობასა და თავდაჭერილობას. ფორთოხლის ცედრა, ვარდი და ლავანდის ყვავილი საოცარ სურნელს ქმნის და ყველა კან სხვადასხვანაირად მოსავს. მისი სურნელის გათვალისწინებით ეს კონკრეტული პარფიუმი ზაფხულისთვის შეიქმნა, თუმცა მე გირჩევთ ზამთარშიც მოსინჯოთ მისი შლეიფი. ნიკოლასის ფლაკონი 30 მილიგრამს შეადგენს და მისი შეძენა შესაძლებელია როგორც ბრენდ ნიკოლასის ოფიციალურ გვერდზე, ასევე ჩვენ შოურუმებში. დღესულ ეს იყო. გამოიწერეთ ჩვენი გვერდი და დაგველოდეთ. მე მომდევნო ეპიზოდამდე დაგემშვიდობებით.